მოგესალმებით. Ეთერშია მედია კავშირი ობიექტივის რადიო. Ჩვენ მაუწყებლოთ სიხშირეზე 105-დან 0. Თქვენ ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ინტერნეტ ტელევიზიით. Მისამართი გახლავთ objektivi.net. Თქვენ ისმეთ გადაცემას სიყვარული, რომელსაც დაფარვა აღარ სჭირდება, ეს ჩვენი სამშობლოა. Შეიძლება ამ გადაცემას ახლა ასე შეუცვალოთ კიდეც სახელი: სიყვარული, რომლის დაფარვა დანაშაულია. Mie am gândit să mă însămânc Aliko Tsintsadze gahlavart, ჩვენ დღეს უაღრესად საინტერესო სტუმარი ყავს დამდენათი იმედია რომ კარგი გადაცემა გამოგივა და სანამ გადაცემის სტუმარს წარმოგიდგენდეთ მინდა გამოვეხმაურო ჩვენ მსმენელებს და ვთქვა გადაცემები განახლდა იმიტომ რომ არსებობენ ისეთი ადამიანებიც რომელიც როგორიც არის ვირმე ბატონი დაჩი კანადიდან, რომელმაც დამირეკა სახში და მითხრა რომ დღეს სახში ჯდომა და დასვენება არ შეიძლება და რომ საჭიროა ჩვენი გადაცემები განახლდეს და მისი სურვილი იყო და გარდა ამისა უამრავი მსმენელის სურვილი რომ გადაცემები განახლებულიყო. Ამიტომ დასვენება ოდნავ ადრეულად შევწყვიტეთ და ვასრულებთ კანადელი ჩვენი მსმენელის თხოვნას და ვაგრძელებთ გადაცემებს. Ეხლა მინდა ვთქვა რომ დღეს მეტად საინტერესო სტუმარი ყავს. Სტუმარი იმდენად რამდენადაც იგი გახლავთ პირველ რიგში ფიზიკოსი, ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, მეორე მხრივ გახლავთ მოძღვარი ქრისტეს სამოციქულო ეკლესიის სოფელ ფუტიეთის ფუსტი, სამების ტაძრის დეკანოზი და ასევე იქვე ფუსტელთა სკოლა მუზეუმის დამაარსებელი და ალბათ ხელმძღვანელი ბატონი ავთანდილ მამა ავთანდილ გიორგოვიანი. Მე მინდა ვაჩვენო ჩვენ მამა ავთანდილი და მოგესალმებით. Mama, tu da glutsot, ghmertmas igete mogtset, din madlobas mugaxsenebt, rom tken dges momitsuiet tken studiashi. Me imedi maqs rom indenat zainteresot mechveneba tkeni kolevebi da tkeni metsnieruli shedegebi da garda amisa tkeni pozitsia imis mimart, rats dges da saertot xteba bolo periodchi globalur samqaroshi da meore mkhriv tkens patara sakartveloshits, rom imedi maqs rom tken khshirat მოგიწევთ, თუკი თქვენ მოიცლით და მოვბრძანდებით და იქნებით აქ. Პირველი მინდა გთხოვოთ, რადგან მაინც გადაცემაში პირველად ხართ, იქნებ და ჩვენ უამრავი მსმენელი გვიყურებს და გარდა ამისა გვისმენენ და გვისმენენ საქართველოს გარედანაც და ეს გადაცემა ინახება და ასე შემდეგ. თქვენ რამდენიმე სიტყვა ბრძანოთ თქვენზე, როგორ სად აღიზარდეთ, როგორ მოხდით მეცნიერებაში, მერე როგორ მოხდით ეკლესიაში. Solo sami otri tsutit iknep ivatonu sakhelita mamisata dazisata dasulisa tsmindisata davibade 1947 წელში ამბრულაურის რაიონის სოფელ ფუტიეთში. Ну, ასე იგი ამ ბავშვობის წლები იქ მოგატარებული, შემდეგ როცა სასკოლო ასაკისა გავხდი, უკვე მშობლები თბილისში გადმოვიდნენ საცხოვრებლად და თბილისის 71-ე სკოლაში შევედი, როცა სასკოლო ასაკის გავხდი და დავამთავრე სკოლა უკვე 1966 წელს და ამავე წელს ჩავაბარე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში. მაშინ პოლიტექნიკური ინსტიტუტი. ხო, მაშინ პოლიტექნიკური ინსტიტუტი ერქვა, დიახ. Ну, აქედან დაიწყო ჩემი, ну, სწავლობდი იქ ფაქტიურად და შემდეგ დამთავრების შემდეგ ინსტიტუტის წარჩინებით დამთავრების შემდეგ შემოთავაზეს კათედრაზე დარჩენილიყავი და გავაგრძელე ჩემი მოღვაწეობა. Ეს ფიზიკის ფაკულტეტზე მე ვიყავი ფიზიკის, თბოფიზიკის, კი. თბოფიზიკის კათედრაზე ნომერი 11, ასეთნაირად თერმოდინამიკა თბოგადაცემა ერქვა თავიდან კათედრას, მაგრამ შემდგომ გარკვეული პერიოდის მერე შეუცვალეს დასახელება და თბოფიზიკა დაარქვეს. Ну, ახლა იქ წლების განმავლობაში მუშაობდი, ძალიან კარგი კონტაქტები მქონდა. Ეს ის კათედრა ხომ არ არის ბატონი მალხასყიფშიძე რო ხომ? მალხასყიფშიძის იყო თბოენერგეტიკის დანადგარების, კი. Ხო, აქ იყო თავიდან ხიდეშელი იყო კათედრის გამგე, შემდგომ იყო ავალიანი, შემდგომ შეყრილაძე პროფესორები რა თქმა უნდა, ბოლოს მაჭავარიანი კიდევ და ასეთნაირად. ეხლა არის ცეზარ ბეროშვილი, თუ გაინტერესებს. Ნე, როგორ არის ცეზარია ამ კათედრის გამგე? დიდი პრაქტიკოსი. Მე ესე იგი ძალიან დიდი ის მქონდა ამ ხრივაც იქ სტუდენტების
Cerem când albat snobilia imperiul cit când cei cum obați evda gătso din evat să găsi ro concurse și imajul din zâlia cine ce mi studente bi dar când da este studente samel cineru cere da matat stai droze cu el mugi cine va tase ti sahelii da var cu tam samel cineru cere amarante bi da amarante bat ich se nevse rionizem o cel sim scarobleps Berzinul îți scarove, bine, dacă ești în dar cu asta. Nu e clar ce în culoare, bine, am sahel sub capșire, bine, tuiton, amiranist, mistic asaț. Și să zlu este storia, mă gândesc, mergeți cu ana, era ti și prebaș. Oi, și tu ai și aset în aida ti hoda, bine, s-a sulierul pirat, vei curte, ta scara s-o trunze, ci nu le țels. Da, vei ca și de țels, adi nicorți în distanță și nu gargoul și hedule pe bismere. Ce am simțit martie? Nu, mă gândesc neva, trașe că dule pe vis, pacte uratise, să dau inache eclesie și upirule sa tico, is probleme, biro, ce se eclesie, pacte urat, ai am urat slovan, ma režim, ma țalian, didi, zime, mencui dreobit, arguna, telirigi, țalian, kimneul sa githevi, romle, vis, au se levelat un agamo astorot. Este rar, upirule sa tehla. Ai văzut că meul is gamo vidat, când am dat ahme, vis, mara sit o țară, inache se nevis, a eclesie, a genele baze. Rasmo cu așa eclesiunea din Cuba. Odată mă uli, verana e critică sferoțile. Verozile, se vede rău. Tu așa dîd moulena, așa nișnelor moulena, se își adgili arăt boba. Iz rasăciroa, cartolii eris. Tu să rasăciroa, să ai tot acea ti istoria. E clar, rar este să eclesiunea din Cuba. Pacte urat, este gândi arăt Abu Muhsinili. E clar, ce îngoni e Marto Preske, bisgada, bahate, bismo parodaic, ce învasă, cu atât, mutum, nacitilor, el m-am zoblit, m-am rodit, ara, Marto Mașerari. Mac, pacti ura, daina, hezis, didi potențiali, ahmat ebuli, is iberiul, melchisedekianul, martma de blu, teosopia, racen și iho, te mat gadați cu te sami samodzir, cu amis gareșe, mat upirate sobara, s-o desare, knebuda, ceni. Cunze. Dăm probleme. Ești tot îți cega tot îi nebt. Cholot, bato. Mama o. Atam dil da. Ciao mate. Prom. Amiti sargebles. Cun ma mezoblema. Da me ma. Acit chulit. Igni roța. Ciamodi. Somehim. Chat ari. Chelor nebat zodne. Romal mat. Ai gaitana, ce ni hat ebidan, ciamoxnili, ocros, niptebi, zvezdasitulebi, magram, rogorri hoici, tahtarili, rusi sahtarili, hoici, scola peri, putobit, amdeni puti, margaliti, amdeni puti, armoid gine, draga, et, da, rogorri, rogorri, is magram. Mi-u hedo tam isam, orasmat, elma, armoșua. Irioni, Armoșua, Sinafia. Ia, acum unde? Țineau de gubă, Armoșuș, Zalasa, Cmedeva, Icus, Cmedeva. Ce ce le va mișe de ghivă, trăs? Ai zgadat să nu dea cu la feri. Ho, Zalie, Cargi, Esegi, meu picroprom, sore Damitom, odhtam eului Radgant cu Enaxenet, meu vitrodirom, Zalien Cargi ram mohtak idețrom, es odhtam eului, da, Icera, Aseti Sahit, imitom rom, ce în Gvedzina, Zaliam Švidda, da, Gregorov, Iraca, Čuen, Sakme, Sakete, Sandros, Armošda, Isetim Nišolovan, Ricuk, Iho, Samet, i autori, Romulma, Cesein, da, S. Daceres, Magram, Jeski, Araperi, Amas mogla iz Rom, Imcuči, Pesario, Napliam, Abhazeti, Vdeltalma, da, Jeco de Bulma, Vdeltalma, Jeco de Bulma, Vdeltalma, Jeh, Dacera, Rom, Aiho, Hedav, Kartuele, Vinarian, Arce, Ambania, Ktavian, Ti, Arce, da, se sa eto, som, Hebidan, Carmoșe, Bule, Vinarian, da, a ese ti informacija mises, magram, sam cu horu rari, si cit, ise ti, tu șeileba, žargoni, vihmaro, koziri, mises, Romel, sați, Asit elik, ide gava da ce înșul le țindau de mine, rogor să ait cu ei autoritate vizdațele li țigni. E ce în ziua de mugi de bulis, asit elik, ce înșul le tu, ercel tu, ercel. Am dom, et oba, asit da și bulie, oplisagan, ce e rasmovi mokme de ptehla. Ce ni se ti potențiali guac, sulieri, zalien zlieri potențiali. Tu es tel, tavisi rezerve vita, o mokme de Vera vitari aseti lapsuse biromle bistuie nechlapzanet, mast inver daud geba, iseti ni aguarit mospozat, ale ca sa mas cu lapis. Holot esuna șeudzlotrum, ciunis didi,
თეოკულტურა, ნამდვილად ფასდაუდებელი, რომელიც ჩვენშია და რომელიც ფასდაუდებელია იმ გაგებით, რომ ეს არის მსოფლიო მნიშვნელობის განძი. მარტო ჩვენი არ არის. Თუ კაცობრიობასაც ჭირდება ეს და აი ჩვენ ეს უნდა, რა თქმა უნდა, აი ობიექტური ჭეშმარიტებით და არა ისეთი დაუშვათ ამპარტავნული თუ რაღაცა არაობიექტური რაღაცა განდიდების მანეთკიერა. თავისი ობიექტური რეალობითა და ფასეულობით გამოვიტანოთ კაცობრიობის წინაშე. Ალბათ ეს ჩვენი თაობის და ჩვენი რევანდელობის ეს აუცილებელი ამოცანა. მიხარია მამაო თქვენგან რომ მესმის ეს, იმიტომ რომ ძალიან სამწუხარო ახლა რასაც მე ვედავ ალბათ არც უნდა ვაბობდე, მაგრამ ზოგიერთი ჩვენი საეკლესიო მოღვაწეს წიგნიერება ვერ უძლებს ვერაირ კრიტიკას. Წიგნიერება შეიძლება არ არის მთავარი, შეიძლება სულიერება, მაგრამ ის სულიერება იმ წიგნიერების საფუძველზე დგას და ასე ვითარდება და რატომღაც ხდება ასე და თქვენ სულიერებაზე ბრძანებდით და იქნება ამ თემაზე ისევ გავაკეთე. საქმეში იცი ცოდნა ღვთისგანეძლევა ადამიანს ესე უფლისაგან და ის ცოდნაცო გეძლევათ იმისათვის, რათა უფლის სახელი განადიდოთ. Ჩვენ თუ გვეძლევა ცოდნა, უნდა ვეცადოთ ყოველთვის უფლის სახელი განვადიდოთ. Და უფლის სახელის განდიდება რა უფალისეს დიდია რა არის? უბრალოდ ეს ყველაფერი ისე გამოვიყენოთ, რომ საზოგადოებას ხალხს წაადგეს და უკვე უფლის სახელის განდიდებაც არის. ისინი იძლევენ უფლის მადლს უკვე იმ ცოდნიდან, რომელიც გამოახოლმე ესეთი ადამიანებისგან და ესეთი შემთხვევები ჩვენ ბევრი გვაქვს ისტორიაში და ალბათ ჯობია ეს მაგალითი მოვიყვანოთ. ახლა მე გეთანხმებით იმაში, ახლა საქმე ის არის, ჩვენ აი ამ 200-მა წელმა უნდა ობიექტურად შევფასო, რაც დადებითი მოგცო და რაც უარყოფითი. სულიერ სამყაროში აბსოლუტური ინგრევა განიცადა ქართულმა ეკლესიამ და ქართულმა სულიერმა კულტურამ. შესაძლოა ეს უფრო მოახერხა ჩვენმა დამპყრობელმა ვიდრე სხვემა, იმიტომ ეს ერთმოწმუნე იყო, ასე ვთქვათ. Და უფრო ადვილად გაურო ყველა იმ მუღამს, რომელიც ამაში საიდუმლოს, რომელიც ამაში იდო. და ამაშია საქმე. ეხლა ამიტომ ამის დღეს გამოსწორება გვიწევს. სამწუხარო ის არის, რომ ჩვენ გვიან მივხვდით, ჩვენ დავიწყეთ ეროვნულ დამოუკიდებელი ბაზე ფიქრი უკვე 20 წელზე მეტია, ხო, და მივახციეთ კიდევაც. ეს ხორციელი, ასე ვთქვათ, ეროვნულ ხორციელ თვალსაზრისით, მაგრამ სულიერით არც კი დაგვიწყია ამაზე ფიქრი. ფიქრიც კი არ დაგვიწყია ჯერ. ჯერ ისევ წარმოადგენთ იმ დიდი უცხული იმპერიის ნაწილს სულიერი თვალსაზრისით. აბსოლუტურად არავითარი განსხვავება არ არის. მე შემიძლია ერთი რამე ვთქვა, რომ ეს არის აუცილებელიც, რომ დავიწყოთ ჩვენი სულიერი ეროვნულ დამოუკიდებელი მოძრაობა, იმიტომ რომ ეს უნდა აღსდგეს პირველ რიგში ჩვენი იბერიულ მელქისედეკიანური მართმადებლური ცნობიერება უნდა აღდგეს. ამ ცნობიერების აღდგენის გარეშე ვერაფერს ვერ შევძლებ და მე ვიტყვი პირდაპირ, რომ აი ამ ცნობიერების ფუძემდებელი მე არ მაინტერესებს მისი პოლიტიკური მხარე, არც მისი მოღვაწეობა, როგორც აი მაგალითად ამის ფუძემდებელი არის ზვიად გამსახურდია თავის ნაშრომებით, საღვთისმეტყველო თვალსაზრისით. ეს არის ბრწყინვალე ნაშრომები, ეს არის ფუნდამენტი, რომელსაც უნდა დავეყოთ. ოდნავ მოგვიანებით დაუბრუნდეთ ამ თემას. პირველ რიგში მსმენელ შევასხსენებ, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში მაუწყებლობთ, ამდენად თქვენ შეგიძლია დარეკოთ 2-38-91-5 ჩვენი სტუმარი გახლავთ მამა ავთანდილ გიორგობიანი და შეგიძლიათ დარეკოთ თემასთან დაკავშირებით და დასვათ შეკითხვები და ჩვენ გიპასუხებთ. კიდევ ვიმეორებ ტელეფონს 2-38-91-5. მამა ავთანდილ, როგორ უყურებს ამას ჩვენი დღევანდელი ეკლესია თქვენს ასეთ პოზიციას? მე ჯერჯერობით ზვიად გამსახურდია, ცოტა თავი დავანებოთ. აი პირდაპირ გეტყვით, როგორც უყურებთ, როგორც კი ეს ჩემი აი ესეთი მიმართულება ჩამოვაყალიბე, მე ნიკორწმინდაში მსახურობდი, როგორც მოგეხსენებათ, და რა თქმა უნდა დავიწყე იმ საკითხები დაინტერესება და გამოტანა სააშკარაოზე, რომელიც აუცილებელი იყო ერის სულიერად გაცოცხლებისათვის. პირველი რაც იყო, დავიწყე ეს ეროვნული მართმედებლური ღირებულებების მიკვლევა და გამომზეურება. მეორე დიდი ექსპედიცია, პირველი რომელიც მე მოვაწყე, რომელიც დაიწყო საჩხერეში და დამთავრდა მესტიაში, 120-კაციანი ექსპედიცია. მაშინ მონაწილეობდნენ იმდროინდელი თავდაცვის უწყებების შენაერთებიც, საერო ხალხიც, და ეს იყო ფუსტის რაინდთა
ნაკვალევი ფილმიც კი გადაიღო გია პაპუაშვილმა პირველმა არხმა მაშინ პირსე ერქვა პირველი არხი საზოგადოებრივ არხს და 4 სერიად უჩვენებდა შემდგომ მთელი ყირაში ერთხელ იყო თითო სერია და ერთი თვეზე მეტი ერთ თვე უჩვენა კი ეს ფილმი ეს იყო პირდაპირ უკვე ასე ვთქვათ პირველი მოწმენდილ ჩაზე პირველი მეხის გავარდნა რომ ჩვენ უკვე ის 1000 წლოვანი სიღრმიდან მომავალი ფუსტელ რაინთანუ Iberia Granis, Celta tradiție, Skyluba, Iromaz, Sarmutgina, Arconda, Aram tu s-a sulirat, Aravis, s-a sulirat, Aravis. Ești o laferi, Halhur, Snobiere, Bashi, Mina, Nuli, Orat, Honda, Arsebub, Damagram, Amas, Aravitar, Imas, Aradzlev, da, Gasa, Kanzda, Arus, Cide, Boda, Samtu, Harut, Cunda, Eclesia, Simito, Rume, Mogasan, Cehanesari, Pirda, Pir. Ucui memcuidri, morastlovani, coloniuri, regimi, sada. Ima strajiat, coșeni, eronuri, martmai, devluri, snobiere, am și emdeg, da, ești coșem, țina, de zlieri, gamohto, mă birat, cum am dat, me, asut, coi, gamohma, zi, se iglesi, idan, și ema, ce ne-s rogur, țarmartu, ina, idan, es pustovari, matiazri, țarmartuli, arada, suanici, sinabile, și arsevost, azrebi, sruli, cristianuli, canonici, nagebi, sruli, pustist, azrebi. Preske bitrat cum unda, xate bitta colapit. Este pusti tuar sebi, u capșir deba, noi sertert șvil. Puti, ho, noi sertert șvil su capșir deba. Ii da, tu ton spanur se nam dulești, trebuie să teologii urat, teomistic urat, este aris same bis ars. Arsis ma dehal ma ongi așa nebat, spanur dialect să xasie teps. Cigragiat, binda Georgi, ho, așa cu ei. La Maria, tu șobel scuia, taringizal, taurangeluza. Pusti cu ei same bas. De aici am desătcit, mi-au zis că nu mi-au zis, dar este o catastrofă, să mă cunoaște lucru, că ta episcoposi gamodis, de săgeară, ta se vălui, zmreulist, în așa pustie ați cadus, mătrema, te uiți rău, mă ure, pusta, pustas. Este o same bizgmoba, nu, sulit mi-i zgmoba, da. Că nu zic canonic urată, dar Julius canonic, sulit mi-i zgmoba, o lăsăm, didit s-o doadă, mi-au tebeli s-o doadă. E că le-s razemet cu elevs, im umeți rebaze. Tu radonezie, trebuie să nu e eclesie, sahtuzmet, o lotra s-a zis, da. Radonezia, ik codna eronuli, martmedebluri, ghirebulebebi smimart. Ეს ui am asa ce nu-i. Es ui catastrofulie, am toro, ce am pus timar la ischiarari, es ari izgasarebi, izgasarebi romelic, ce am gvirsnis, im sacavis careps, sada cari, dana nuli, teli iz culturului mencu dreba, ruca adamiani slobiereba și ceai saha, uplis mimat smena, Da, am uvidat, da, bolon de uvidat. Ai e schem, tlianat. Peșo bidan, tu eram de aiam tradiții cveșului schmut. Es graals, graals, ucavșir deba, graals. Da, cum am de, es graali, șem gum, Europa, ele, ma, kidan, gada, ich, zdarit, kis deba. Europa, și rode, sac, ai es graali, sunt cele bide, tamplire, bide, roca, acum trebuie de mat. Mat, cum trebuie să bolus, gada, e semnul, da, satitule, mahul, rome, sac, pustak, iercoa. Igive categorii smahulis, fatașuris, ce sunt tași pranguli cu ea, vada jurian mahulis. Aia sunt cavșire, bi ucai, imaze mi-a trăit la Iseni, beuri, aia sunt gire, bule, ce ni da nire, bden da, nu-i tare, bden și nu. De ce tu varsuit, uit, eronul, martmadiv, de bulc, nu bire baze. Pacti urat, vceri tim tot, se lasă de ziua. Dar am tot ce, ca ți-o grijă, tot să vceri tim tot. Didi culturul imi tot ce. Satris, tot ce. Imi tot, vezi, pe la feriari, უდიდესი განძი, ფასტა უდებელი, წარმოუდგენლად დიდი განძი და აი ამ მის გამო უკვე რა თქმა უნდა მე სერიოზულ წინააღმდეგობაში მოხვდი და მოვედი ეკლესიასთან, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა ღვთისგანდიდება და ერის ინტერესების დაცვა, მაშინ როგორ შეიძლება ასეთ საქმეს უღალატოთ პირიქით, თავდადებით და მთელი სიცოცხლის ფასად უნდა დავიცვათ და კბილებით, აი ესეთი ღირებულებები. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მისახვედრია უკვე რა პოზიციაში და წამოსწია ამის შემდეგ მართლა. გასაგებია და ისიც მინდა ვთქვა, რომ მას მერე რაც დაიწერა ზვიად გამსახურდია, სულ 8 თვე ნახევარი იყო პრეზიდენტი და მაშინ 8 თვე ნახევარიც არა ზუსტად და ამ პერიოდში მონახა 15 დღე წავიდა წაღოში და დაწერა საქართველოს ფაქტობრივად მოამზადა ის მოხსენები რომელიც საქართველოს სულიერი მისია ეს რა თქმა უნდა ნაჩქარევად გააკეთა ყველაფერი რა თქმა უნდა იგი როგორც პოლიტიკოსი შეცდომებს უშვებდა და გარშემო გარემოცვაც პრობლემებს ქმნიდა და გარდა ამისა
ეს ერთი მხარეა, იგი როგორც პოლიტიკოსი, მაგრამ მეორე მხარეა მისი სამეცნიერო ნაშრომი, რომელიც სამეცნიერო საღვთისმეტყველო დიახ, დიახ, რომ ამ იმართულებით რომ წასულიყო შეიძლება და საერთოდ თუ არ ეთქვა ყველაფერზე, მაშინ საგანძურ შეიძლება ერი უფრო და გარდა ამისა დღეს რომ ჩვენ დალაგებული ქვეყანა გვექნებოდა, ისეთი ალბათ არავის არ ექნებოდა, ეს უბრალოდ სურვილია შეიძლება გამკიცხოს ზოგიერთმა პოლიტიკოსმა, მაგრამ მაინც მინდა ვთქვა რომ ისეთი სულიერ მისიასთან დაკავშირებული, ისეთი სერიოზული იმპულსები არსებობს ჩვენ წარსულში და ისეთი საგანძური არსებობს, რომ მასზე უარის თქმა და მასზე არ დაყრდნობა იმ გლობალური სამყაროდან, რომელიც დღეს ყველა მხრიდან გვიტევს და დღეს აღმოაჩინა თურმე, რომ გენდერული თანასწორობა უნდა ქონდეს და რაღაცა და ამ დროს ეს ტრადიციებში როგორ დევს და ეს ყველაფერი იმდენად ღირებული და მნიშვნელოვანია, რომ ფაქტობრივად ამაზე ფიქრი, ქვეყნის გადარჩენაზე ფიქრი კი არ არის მხოლოდ, მსოფლიო ცივილიზაციის გადარჩენაზე ფიქრია, იმიტომ რომ ზნეობრივი ნორმებია ეს. გეთანხმებით, ეხლა რა შეიძლება საქმე? თვით რა თქმა უნდა მოაზროვნე ადამიანები, სულიერი ადამიანები, მთელ მსოფლიოში დღეს ეძებენ ამ ჩიხიდან გამოსვლის საშუალებას, ხო? თავისთავად ცხადია, სად არის ამის გამოსავალი. ეხლა მე მინდა ესეთი ინფორმაცია მოგაწოდოთ. ეხლა ბუნებრივია, ძალიან ღრმა ფუნდამენტალური კვლევები მიდის აი მახლობელი აღმოსავლეთის კულტურებზე. და ეს საკმაოდ სერიოზული და ძლიერი დიდი მეცნიერები არიან, როგორც ამერიკაში, ისე ევროპაში. ისინი პირდაპირ ასეთნაირად სწავლენ საკითხს, მახლობელი აღმოსავლეთი არის მსოფლიო ცივილიზაციის აკვანი და ნამდვილად ასეც არის, რა თქმა უნდა, უნდა დავეთანხმოთ. მაგრამ მეორე საოცარ კითხვას სწავლენ თვითონ ეს ხალხი. ისინი დღემდე ეძიებენ, რომ მათ ჰქონდათ სადღაც თავიანთი ღმერთების სამკვიდრო და ეძიებენ ამას დღემდე. ეგ ჰქონდათ ჯერ ირანის მთიანეთზე, მერე თურქეთის მთიანეთზე. აი მაგალითად ამ შუამდინარულ წყაროებში სახელდება ასეთი თეომისტიკური ადგილი, ედენა. ედენა, საიდანაც ისინი თვლიან, ეს არის მთა, საიდანაც გამოდის ოთხი მდინარე. და აი აქ არიან ეს ჩვენი ღმერთების სამყოფელი, აქ არის, ეს არის წმინდა მადლთა მთა და ეს არის აი ეს სამოთხესაც უწოდებენ დილმონ, სადაც არის მოკლედ ყველა ის საოცრებანი და მათი ღმერთები, რომლებიც აქედან არიან შემდეგ მათთან მისული. ახლა ეს რა თქმა უნდა საინტერესოა მათთვის, იმიტომ რომ სად იყო ეს ედენა, სადაც იყო აგრეთვე ვერცხლისფერ მთებთან, აი წარმოიდგინეთ ვერცხლისფერ მთებთან და თანაც აქ იყო თეთრი და წითელი კედარი ხარობდა, რომელიც მათ ძალიან ჭირდებოდა. ახლა სიმბოლიზებულადაც არის ეს, ალბათ კედარი თვითონ ნიკორწმინდის ბარელიეფშიაც არის, კედრის ისენი გამოსახული, ეს გამრავლების და უფრო სიცოცხლის სიმბოლოა. მაგრამ მეორე რამე ის არის, რომ ეს კედარი ჭირდებოდათ მათ ღარიბები იყვნენ სამშენებლო მასალებით. აი ამ წყაროებით ახლა ისინი ვარაუდობენ, რომ სადღაც ეს ედენა უნდა იყოს, დღევანდელი აი ეს ურარტუს მთიანეთი როა თურქეთის ტერიტორიაზე, საიდანაც სათავეს იღებს არაქსი, მტკვარი და იქიდან ევფრატი და ტიგროსი. მაგრამ ეს ერთი მთა კი არ არის, ეს არის მთელი მთიანეთი 300 კილომეტრიანი დიამეტრით, საიდანაც არათუ 4-6 მდინარე გამოდის, კიდევ ჭოროხი გამოდის და მდინარე ღალისი გამოდის. ასეთი კონკრეტული მთა დღეს ჩვენ გვაქვს ჩვენთან, ეს არის რიონის სათავე, რომელსაც დღემდე ქვია ედენა და გამოდის 4 მდინარე რიონის საკუთრივ, გადაღმა გამოდის პირიქითა რიონს უწოდებს ვახუშტი ბაგრატიონი, ანუ ურუქი. ურუქი თქვენ იცით რომ შუმერთა დედაქალაქს ერქვა და გამოდის აქეთ კიდევ ცხენისწყალი და იქით გამოდის კიდევ ბალყარეთის ჩერეკი. ეს უკვე ერთი მტკიცებულება. მეორე საინტერესოა თვითონ ის ეპიზოდი, როდესაც გილგამეშის ეპოში აღწერილია, ამასაც ეძებენ რომ სად ჰქონდათ, სად არის ეს მთა. აღწერილია მთა, რომელსაც ქვია მაშუ შადურაბუ, შადურაბუ. და ვინაიდან ორი წვერი ერთად არის, ტყუპს ქვია შუმერულად მაშუ, ქალდურ შუმერულად. და ასეთი მთაც სინამდვილეში დასტურდება ჩვენთან. შოდა რუბოძალა, შადუ რაბუ, რომელსაც ჩამოუდის ხევი სოფელ უწერაში. მუშუანი ქვია მაშუ. და თვითონ უწერა დიდი მკვლევარია დიაკონოვი, ცნობილი, ლიუდიგორო და ურა მის წიგნია და მას პირდაპირ აქვს, რომ უწერა ეს ერქვა მათ ენაზე სალოცავ ადგილს. ასე შემდეგ ძალიან ბევრი ფაქტების ჩამოთვლა შეიძლება, ჩვენ რომ დავასახელოთ უკვე თუ სად ჰქონდათ მათ თავიანთი ასე ვთქვათ ედენა, ის
dilmuni, aratas kveqana, bev terminebs ezaxtnis, isine siqvarulis tu moperebis is kondat da es ganusazgvrelia dges uchvel specialistebs, arada es chventan ari. Qvela faktebit es pkitsdeba, magra mat informatsia ar kondat, chveni chagetili sirtse viqavit, vin unda miatsodot. Ekhlo kho gaixnas is. Gaixna, ekhlo. Da ager miatsodot otkhto. Na miatsodot, otkhtomeuli miatsodot. Ara eseti forma ჩვენ უნდა მივაწოდოთ ჩვენ უკვე ეს თანამედროვე ასე თქვა ობიექტური ჭეშმარიტი ავთანდილ ეკლესიაკვლევები ეკლესია ნუ თუ არ ცდილობს ამ მიმართულებით სამეცნიერო კვლევები აწარმოოს და მე მესმის რომ სხვა ისე რა ქვია სულიერებასთან დაკავშირებული საკითხების კომენტირების მონოპოლიზაცია მოახდინა და ჩვენ აგვიგრძალა რომ რევლმა უნდა განმარტოს მაგრამ და წმინდა მამებმა უნდა განმარტონ მხოლოდ მაგრამ თვითონ არ აინტერესდება ამ საკითხებით და არ იწყებს კვლევებს თუ მინდგანან ამათ საათებში ახლა გეტყვით მაგის მიზეზიც უნდა გავაანალიზოთ ჩვენ ახლა ბუნებრივია ეს 200 წელი ტყვილ არ ჩაულია და ჯერ იმას ვერ მივახციეთ რომ აი უბრალოდ საეკლესიო აჯანყება როგორც ასეთი ქართული ხალხის ცნობიერებაში გავაანალიზოთ და გამოვიტანოთ თუ რა იყო და რისთვის ხო რა მიზეზები ქონდა ხო რა მიზეზები ხო ძირითადი მიზეზი წეღან დავასახელო რომ ეს იყო რომ სწორედ ის დიდი იბერიულ მელქისედეკიანულ მართმადებლო თეოსოფიური ცოდნა უნდა მოესპოთ და მოსპეს ახლა ერთ მაგალითს გეტყვით ну ცნობილია ქართკახეთის სამეფო დაიპყრეს არა პირველად 1800 წელს გაუქმდა შემდგომ იმერეთის სამეფო დაიპყრეს 1810 წელს გადის რამდენიმე წელი და იწყება საეკლესიო აჯანყება 1819 წლებში ხდება და აი ახლა აი ამ აჯანყების დროს ძირითადი ბრძოლის ასპარეზი რომელი სოფელი ხდება ეს ბრძოლა იმართება ამ საეკლესიო აჯანყების როდესაც განძი მიქონდა 280 ჯორზე აკიდებული სვანეთში საკათალიკოსო ღირსების საეკლესიო სოფელ ფუტიეთში 1820 წლის 3 ივნის ეს სოფელი დღეს ფაქტიურად არაფერი აღარ არის ძველი ისე ამ გაპარსული ყველაფერი თქვა 8 თუ 9 კოშკის ფუნდამენტი დიდი მონასტრის კომპლექსი მთლიანად აგვილი მიწისაგან პირისა და ეკლესიები ნასოფლაური ნამოსახლე და ასეთი ტოპონიმები აუარება ხლა რატო ვაკეთებ ამას თვითონ ფუტი აი ფუსტი ფუტი აქედან მოდის ეს იყო ნოეშვილიშვილი ნუ ცნობილია ნოეშვილიშვილები იყვნენ მოსხი თუბალი კიდე ბერუშვილიშვილი და ქართველთა ერთმანეთება თვლიან სწორი არიან მეცნიერები როდესაც მოსხი და თუბალს თვლიან მაგრამ არავითარ შემთხვევაში ფუტს არ იხსენებენ რატო როცა ბერძნული წყაროები გვიხსენებს, ეგვიპტური წყაროებიც გვიხსენებს, ხეთური წყაროებიც გვიხსენებს, რომ კოლხეთში დიდი კავკასიონის მთიანებში თენეთში ფუნტებია, ფუტები, ფუსტები, ბერძნული ვარიანტია სხვადასხვა, ესენი მოსახლეობენ. ვინ იყვნენ ესენი? თუ მოსხი და თუბალი იყო, მოსხი თუ იყო მიწათმოქმედი და თუბალი მელიტონე, ფუტი იყო ქურუმული ცოდნის მატარებელი და შემთხვევითი არ არის, რომ ეს მხარე სწორედ დასავლეთ საქართველოს, ანუ კოლხეთის დიდი კავკასიონის მთიანეთი იყო არა მარტო ჩვენი ქართული მართლმადებლური ეკლესიის განცსაცავი ეს იყო სწორედ იმ სოფლიო ცივილიზაციის აკვნა ცნობილი מחლობელი აღმოსავლეთის ქვეყნების თეომისტიკური საცავის ეს პკიცდება ყველანაირად რაც წეღან მოგახსენეთ იმ ედენას და შოდარუ ბოძალის და სხვადასხვა ფაქტორებია კიდევ ბევრი რომელიც რა თქმა უნდა მომავალში კიდევ გავხსნით მე რადიოში ერთი წუთით მე რადიოს მე შევახსენებ რომ თქვენის მე გადაცემას სიყვარული რომელსაც დაფარვა აღარ ჭირდება ხოლო ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ мама ავთანდილ გიორგობიანი ფიზიკოსი ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი და მისი მოსაზრებები რა თქმა უნდა საინტერესოა და გარდა იმისა რომ საინტერესოა ყურადსაღებია და როგორია მე როგორც ვიცი თანამედროვე ხელისუფლება როგორ უყურებს იქ რა ახლა ერთ ფაქტს მოგახსენებთ მე როდესაც ასეთი მნიშვნელოვანი ღირებულების ზონა გვაქვს რომელიც შეიძლება ჩაითვალოს სოფლიო მნიშვნელობის თეომისტიკურ საცავად ალბათ აღკვეთილათაც თქვენ წარმოიდგინეთ რეგიონის ცენტრში ეს ამროლაურის რეგიონში შედის ახლა ქვემო სვანეთი შედის ძველად ისტორიულად ზემო სვანეთი მთლიანად რაჭველი ჩქუმ სვანეთის ადმინისტრაციული ცენტრი იყო და შეხოთეშორის თვითონ ეს ტოპონიმი ამროლაური დაკავშირებულია ამროლიანების გვართან და ეს ამროლიანების გვარზე ფრესკები გამოსახულებები ზემო სვანეთის ეკლესიებში დღემდეა შემორჩენილი და საინტერესო ის არის რომ აი ამ რეგიონის ცენტრში ძეგლი გვიდგას სასმელი ბოთლის ან ღვინის ბოთლის და ხო და ახლა რევლმა და მე გადავწყვიტეთ რომ ეს ბოთლი აიღოს ხელისუფლებამ და მის ადგილას დადგას 400 წლის წინ ჩვენ ვაჩვენოთ შეგვილი კი ბატონო
Castelis albumșie, ceahatul, puspeli raini. Deci, tu nahces, rom, arăciul lebrui, vașcațeviarien, ocitan, ormuz dat, lambem, sahurubenu, da, are gnula to, suliera to, olanaira, smunza de bun, rom, sa, salhel și hmaliu, ci jos, meure și joare, mercli joare, romlis didi, erdgulebi, seniarien, da, meri afterili, am frum, esm harem, didaria. Ძალიან საეკლესიო განძით როდესაც მაჰმადიანები უტებდნენ საქართველოს სხვადასხვა ტერიტორიებს რომ მათ მთებში მოქონდათ და ამიტომ როდესაც მოხვდებით ამ მათ ტერიტორიაზე ტაძრებში აუარება რელიქვიები აქვს გახიზნულიო აი ესეთნა განსაკუთრებული ტერმინს ხმარობს ესე იგი მოსიჯეტე ჩემინესე ჯეტი რაღაც ესეთ ტერმინს ხმარობს ჩვენ დავუზუნდებით ამ თემას ჩვენ რადიო მსმენელი ყავს გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობათ მოხიბლული ვარ თქვენი გადაცემით და მინდა გთხოვოთ რომ საერთოდ არ შემოუშვათ ზარი აი თურმე რატო ანგრევენ თელ სვანეთს ესენი თავიანთი ელექტროსისტემები დიდი მადლობა ყველაფრისთვის და არ ენერგიულოთ გისმენთ ისე ყურადღებით და არ გვინდა რომ ხელი მადლობა ქალბატონო დიდი მადლობა მაშინ მე თხოვნას გადავცემ ამ ქალბატონისაც ჩვენ ტექნიკურ სამსახურს რომ ზვარი აღარ შემოუშვათ მართლაც ესეა და მე ვფიქრობ რომ მართალია мама ავთანდილი ეხლა მიემგზავრება თავის რევლთან და რაღაც ეტაპის რა ქვია პერიოდით არ იქნება თბილისში მაგრამ როგორც კი თბილისში დაბრუნდება ჩვენ შევხვდებით და ამ თემაზე გავაგზელებთ საუბრებს იმიტომ რომ ამის ასე დატოება არ შეიძლება და რატომ დადგესო ძეგლი ისა რა ქვია ბოთლის ძეგლი ბოთლი არა გვაქვს ნანახი თუ როგორ არის ბოთლის ძეგლი ეხლა და მე უფრო მეორეს გეტყვით ეხლა აი წამოვიღე წერილი კულტურის სამინისტროსი მე რა თქმა უნდა ხელ არც მე და არც მრევლი გულხელდაკრეფილი არ ვიყავით და ეხლა ხედავდით ამ ქალბატონს ბძანა რომ რა ტურიზმი უნდა თამხარეში განავითარონ ამ სოფლიო მნიშვნელობის ასე ვთქვათ თეოკულტურულ ცენტრში ასე ვთქვათ აღკვეთილი რა ტურისტი ტურიზმი უნდა ახლა პირდაპირ არ არის ასე გასართობი ანუ სექს ტურიზმი და ჩვენ შევთავაზეთ თეოტურიზმი რომელიც უფრო რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია და უფრო დიდი რაოდენობით ხალხსაც მოიზიდავს თავისთავად ხედავთ ნუ სულური კულტურას ეძებს და მიხვდნენ რაზე რა შეიძლება ახლა მოგახსენდეთ აი რა წერილი მომივიდა შემდგომ კულტურის სამინისტროდან რომელსაც მინისტრის პირველი მოადგილე ჩხადაძე დავით ჩხადაძე აწერს ხელს ამ რეგიონში ეგრეთ წოდებული თეოკულტურული ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებისთვის ხელშეწყობასთან ერთად დაკავშირებულ საკითხებზე. აი ეგრეთ წოდებული თეოტურიზმი. რა შუაშია ეგრეთ წოდებული? რატო არ უნდა თეოტურიზმი რომ მიიღონ? აი ამაზე გვიპასუხოთ. რატო ხმარობენ ეგრეთ წოდებულ თეოტურის? ესე იგი მისაღები არ არის მათთვის ეს და იმიტომ ჩვენ ეს ყველას დიდი კულტურა გვაქვს. სოფლიოში უნიკალური კულტურა გვაქვს. ამაზე დიდ კულტურას ჩვენ ვერავის ვერ ვაჩვენებთ. იმიტომ ეს ფასდაუდებელიცა და უკონკურენციოც არის ეს არავის არ აქვს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია და რაც ამათ უნდათ იმას ის ყველას აქვს და ჩვენზე უკეთესს არ თავს განვითარებული და ამიტომ აქ ნაკლები იქნება ჩვენი შანსი რომ ამ კონკურენციაში გავიმარჯვოთ და ამ გზით თუ წავალთ ჩვენა თეოტურიზმზე სწორუპოვარ წარმატებებს მოვიმოთ ბატონო ავთანდილო ვერ დაგათანხმებით იმიტომ რომ თუ ახლა ბოთლის ძეგლს დავდგამთ კარგად იქნება ჩამოვიდნენ ამის თანახავად აა ბოთლის ძეგლი ეს ჩვენ ფსიქოლოგიაში ახლა გადაგვარების პერიოდის ქონდა თქო ადრე არ იყვნენ ჩვენი წინაპრები ახლა თქვენ წარმოიდგინეთ კახეთში ხაშლამის ძეგლი დავდგათ იმაში არა რა ჩაჩი ხინკის ძეგლი და აჭარაში გარკვეული აგერ პირდაპირ შადრევი და გადმოა არაყი თურმე და ხო აი ეს რა ვიცი აი რა არის ეთყობა ახლა აქ უკვე აქ სხვა რამე ჩხდება ჩვენ უგონია ეს კაცობრიობა მარტივი ადამიანები მარტივი უგონია ეს კაცობრიობა იმიტომ რომ მე მინდა მოგახსენოთ წმინდა წერილიდან პირდაპირ გვეუბნება ერთ-ერთი წინასწარმეტყველი რომ მეორეთ მოსვლის ჟამსო მე შიმშილობას ჩამოვაგდებო და იქვე ხავს უსოფს განახორციელ შიმშილობასო სულიერსო თქვენ დაუწყებთო უფლის სიტყვასო ძებნასო და ვერიპოვით ჩილოეთით წახვალ სამხრეთით აღმო აი ჩვენ უნდა დავაპროთ კაცობრიობა ჩვენი საგანძური გვაქვს აბსოლუტურად ამ დროს სასულიერო ვითომ სასულიერო პირები ალბათ მრავლად იქნებიან და ამ დროს ის შიმშილი იქნება რა თქმა უნდა თვითონ გვეუბნება სახარება მეორეთ მოსვლის ჟამს თხილად იყავითო ჩემი სახით მო უფალი გვეუბნება ეშმაკიო და ეხლა რაღაც აკვირველია რომ ამ შემთხვევაში უკვე
Mohalate bi aghmoshten sasuliro pirebi, qolaze umerts monda mi paros, magram alkoholu natsili, imeto tu shevkhedat situatsias. Chven dumils vamjobinebt khshirat ai am problema. Kha ak khmas una viqebdet. Chven pirvel riks chven una vaketkhebdet sakitqs rom. Ai kha sofeli putieti mogakhsenet ari sakatolikos oghirsebis saeklesis sofeli. 10 jer datsera sofelma kolektivuri tserili patriarkhsa da tsminantis sinodis sakhelze. Nu, ese ie statusi davibrunet. Ai, როგორც თქვენ არ მიგიღიათ ჩინეთიდან რამე მაუზენუნის წესდება, პასუხიც კი არ არის დაგასამ ხალხს, რომ აი უბრალოდ ეთქვათ მაინც, რომ აი ამ ღირსებას ამის გამო ატარებდით. უბრალოდ ეთქვათ, ძაღლად ჩაეგდოთ ეს ხალხი. ეს იმის მაჩვენებელია, რომ ჩვენ არავითარი განძი თეოკულტურული ჩვენს ეკლესიას დღეს არ აინტერესებს. თუ ეხლა დაუშვათ სიტყვაზე ვიტყოდით, რომ რაღაც დიდი თანხა შევაგროვეთ და არი გამოგვეშვენდეთ, albat gamoshtebudnen da shesadzlo zalyan didi registrat qaiqo aeseti shemtkhovishi da interesdebudnen rato unda da interesdes eglesia aeseti mishmelovani teokulturuli ghirebulebebit isneba kitkva ai soret agali chveni katastrofa ღმერთს მადლი რომ ჩვენ იყავს ისეთი ადამიანები როგორიც თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი და გარდა ამისა ეკლესიაში დარწმუნებული ვარ არის ღირსეული სასულიერო პირები მაგრამ ღმერთმა ნუკნას რომ ასე არ იყოს მაგრამ იმას რასაც გაფრთხილება ჭირდება საუბარი გაცილებით მეძია ვიდრე ჩვეულებრივი ერთი პატარა ქვეყნის რაღაც გადარჩენაზე. საუბარია სულიერი იმპულსების გადარჩენაზე მსოფლიო ცივილიზაციის, იმაზე, რომელზეც შემდეგ დადგა ფაქტობრივად მთელი ქრისტიანობა და მართლმადიდებელი სამყარო. ამიტომ ამის გადარჩენას და რომ ებრძვიან მე ეჭვიც არ მეპარება, მაგრამ ვერანაირი ჰონგ-კონგი და ისა რა ქვია, ვერანაირი მატერიალური ჩამოკიდებული წინ ვერ გადაარჩენს ქვეყანას, თუ მან სულიერი თავისი ძალა არ იპოვა, თავის საფუძვლებთან არ დაბრუნდა და სწორედ ამიტომ იმას რასაც თქვენ ბრძანებთ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან სამწუხაროა, რომ ეკლესიის წმინდა სინოდის საკითხები პრობლემურია ბევრი რამ უკეთხეთ. რა თქმა უნდა და ალბათ მხილებასაც მოითხოვს. ეხლა ერთ რამეს უნდა შევეხო. ხო, იმ მხილებასთან დაკავშირებით. ჩვენ ხშირად ძალიან ხშირად ყველა კატეგორიის იერარქიიდან, უმაღლესი იერარქიიდან უბრალოდ სასულიერო პირებამდე თითქმის ყველა ქადაგებაში ვისმენთ განკითხვის წესდებას, რა არის განკითხვა, მაგრამ არასოდეს არ მოგვისმენია და არ გვეუბნებიან მხილება რა არის. ესე იგი გაიგივებულია მხილება და განკითხვა ერთმანეთთან. უნდა გაარჩიოს უბრალოდ და იცოდეს რა არის მხილება, რა არის განკითხვა. აი ეს ეკლესიაში დღეს გაიგივებულია. სწორედ ეს არის ის ცუდი და დამღუპელი მოვლენა, რა ჩვენ ხელს გვიშლის, რათა სრულფასოვანი შეიქმნას ჩვენი ეკლესია. იმიტომ პირდაპირ გვეუბნება წმინდა წერილი, მხილების მოძულე დაღუპვის გზაზე დგას. ესე იგი, თუ სძულს ეკლესიას მხილება და არასწავლის უმძელს რა არის მხილება, ესე იგი დაღუპვის გზაზე დგას. და თუ ბრმას ბრმას აეკიდაო, თუ მას მიყვება აგრეთვე მრევლი, ბრმა ბრმა ორივე თხილში ჩაცვირდებიან, რომელსაც გვასწავლის. და დღეს ეხლა ეს რეალურად უნდა ვიმსჯელოთ, იმიტომ კი არა, რომ ვიღაცას ეგონოს, რომ ჩვენ მართლმადიდებლობის მტრები ვართ. არაფერი მტრები არა ვართ, პირიქით, დიდი წმინდა ილია მართლის არ იყოს, მოყვარეს პირში უძახოთ და მტერს პირს უკანო. აი ეს ხდება, იმიტომ რომ ნუთანაეზიარებით, ეს ისე გამოდის წმინდა წერილი, ნუთანაეზიარებით ბნელის უნდა ყოფო საქმეთა. არამედ ამხილებდეთ, თუ ნაკლოვნებას ხედავ ეკლესიაში და შენ შედიხარ იქა და მაშინ შენ სთანაზიარი ხარ, რო არ ამხელ. და ეს ყველაფერი ერთად გადმოდის უკვე ყველაზე. და როდესაც წარდგებით, დაუშვათ თავის დროზე უფლის წინაშე, უკვე იმ არმიას, რომელსაც მიუძღვის თქვათ მცდარგზაზე დამდგარი ეკლესია, გაყვება ის მრევლიც. და ამათ გონიათ ცხონება, ცხონების გზაზე კი არა, დაღუპვის გზაზე მიგვიზღვის და იმიტომ გვეუბნება, რომ მეორედ მოსვლისთვის თხილად იყავით, ჩემი სახით მოვაო, ესე იგი მაცტურიო. და ამიტომ არის აქ უკვე სიფრთხილე მრევლისაგან და ყველას თითოეულს ნუგონია, აგ რანგს ჰქონდეს რამე მნიშვნელობა ან რაღაცა აღმატებული რანგი, ყველა ერთნაირად ვართ უფლის წინაშე პასუხისგებელი და ეს უნდა გავიცნობიეროთ. და არა ამ ქვეყნიური პასუხისმგებლობა, ანუ წინ ქვეყნიურიც, ყველაფერი ერთად არის და ეს უნდა გავიცნობიეროთ და ვიყოთ უნდა უფრო შემტევი, მებრძოლი, ყოველგვარი აი მოკეთურებებისა და დაუშვათ დამღუპელი მოვლენების მიმართ, რომელშიც ჩვენ შეტოპილი ვართ უკვე და
კიდევ არ გვინდა ახედა რომ ესე იგი ეს ვაღიაროთ და გამოვიდეთ. მამაავთან დილმე ასეთი რამ მინდა კითხოთ. ეს რა თქმა უნდა გაიმიჯნოს ორთოდოქსალიზმისგან, რაღაც არალტოლერანტობისგან. ეს ცოტა სხვა არის, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ეს ღვთისგმობაზე ვსაუბრობთ, ეს სტარგზაზე ვსაუბრობთ და არა იმაზე, რომ ჩვენ რაღაც არალტოლერანტულები ვართ და ვიღაცას არა მიმტევებლები. საქმე რა შეეცით, ტოლერანტობაც და ეს ყველაფერის ნეობრივი სიკეთები, რაც ადამიანს ამშვენებს, მხოლოდ და მხოლოდ მიიღწევა სრულფასოვანი ეკლესიის პირობებში, განათლებული ეკლესიის პირობებში. თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვენ ვიწყებთ რომელიმე კონფესიის დარბევას რუსმიანი ჯურებით, ხელკეტებით და იმითი, ეს სადაური ტოლერანტობა, ან რა ეს ხდება, რატომ იცით, ჩვენ აღარ შეგვწევს ასე ვთქვათ თეოლოგიური პოლემიკის ის აღარა უნარი და გადავდივართ ძალისმიერ მეთოდებზე. აი თქვენ მაგალითს მოგიყვანთ, როდესაც დავით აღმაშენებელმა თბილისი განთავისუფლა, გამოვიდოდა ხოლმე თბილის ცენტრში, დადგებოდა არსენი ყალთოელი და პაექრობას დაიწყებდა თეოლოგიურ საკითხებზე, რა თქმა უნდა, მყადებთან, სასულიერო პირებთან, მუსლიმანს. და იმდენად ძლიერი ის ჰქონდა აი პაექრობა, რომ მასიურად დაიწყო ამ თბილისელმა გამუსლიმანებულმა მოსახლეობამ ქრისტიანობაზე გადმოსვლა და შემდგომ მათ თავიანთმა სასულიერო იერარქიამ, რომლებიც მექაში იდნენ, აუკრძალეს პოლემიკა, იმიტომ რომ თუ თქვენ ესე გააგრძელეთო, ჩვენ მარცხს განვიცდითო და მათ მრევლი აღარ გვეყოლებაო. აი ეს არის ბრძოლის მეთოდი და ეს იყო ქართული ეკლესიის მეთოდიკა. დღეს ჩვენ აღარ გაგვაჩნია ეს კულტურა, იმიტომ რომ ქართველმა დღეს ეკლესიაში დადის და ამაკითხეთ, თუ იცოდეს მან რა ქვია ქართულად ბიბლიას, ეს ბერძნული სიტყვა ხო არ იცის. რატო არის წმინდანინო ბოდბეში? რატო ერქვა ბოდბეს ძველად ბუდე? რატო ერქვა ქიზიყი? რატო ერქვა კამბეჩოვანი? რატო არის მრავალძლის წმინდა გიორგი ყველაზე აღმატებული თავისი მადლმოსილებით მთელს დასავლეთ საქართველოში და მთელი რიგი საკითხები, ან თუ გინდა თავიღოთ, ას ნიშნავს ეს ფუსტის ტრადიცია, რატო იყო სვანეთში ამდენი საგანძური, ან ის კოშკების ადანიშნულება ქონდა, ყველა მიცის, რომ მოკლედ მე ვგრძნობ, რომ ეკლესიამაც აუგზალა თავის იმებს, რა ქვია, დელმთავრებს თქვენთან პოლემიკა, იმიტომ რომ ცოტა რთულია ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორთან ასეთ განათლებას. ეს ისე მემკვიდრეობა არის, უკვე პირდაპირ ეძახი იმას, რუსული იმპერიული მემკვიდრეობა ეს ყველაფერი, რომელიც აბსოლუტურად, ხოლო რას ნიშნავს რუის უბნისის კრების საკითხი უნდა დადგეს? დადგეს, ახლა ის კი არ არის, რომ ვიღაცას ხმლით თავს მოუკვეთავთ, ძელზე გავსავთ. აქ უნდა აღდგეს ჩვენში, როგორც ვთქვით, ეროვნული მართლმადიდებლური ცნობიერების თეოსოფია. თუ ეს არ ადგა ეკლესიაში, ჩვენ რას წარმოვადგენთ? არაფერს არ წარმოვადგენთ მაშინ. ერის სულიერი აღდგენილი ვერ ვიქნებით. ეს მემკვიდრეობით ვერგო, ეს 200 წლიან და გრძელდება. მას არავინ არ შეხებია თელი არ 200 წლის განმავლობაში, ბრმად მივყვებით. და არავინ არ შეხედა იმას, რომ რა გაგვიკეთა ამ ერთ მოწმინავ, ასე ვთქვა, ჩალებში. ნუ ასეთ დიდი ბოროტება ჩადო ჩვენში, რომ ყველანაირი ჯულის კანონის დარღვევით ხდება ჯერ სასულიერო პირების შერჩევა, ხო? სასულიერო პირი ეს ყო ყოველთვის კატეგორიულად სუფთა წარსულის მქონე პიროვნებები უნდა ყოფილიყვნენ. ახლა შეხედოთ ჩვენ რეები წერება გაზეთებში და როგორ ამხელენ სასულიერო პირებს და ეს რამ დატოვა? მათ დატოვეს სპეციალურად, იმიტომ რომ ჯერ ერთი, ახლა როდესაც კაცი ზის ჭაობის პირას და თევზაობს და თქვენ გაივლით და ეტყვით ასე თევზაობს და თუ მოგიგებთ ის რომ კალმახზე თევზაობა გაგიკვირდებს კი ჭაობთან რა უნდა კალმახს. ჭაობი შექმნა მან. და ამ ჭაობს ჩვენ იმას ვერ მოვთხოვთ, რაც ჭირდება დღეს ჩვენ. ამიტომ ეს ჭაობი უნდა გაიქცეს სულთან გამდინარე წყლა და მე კალმახებს დავიჭერთ ამ ჭაობს. ამ ტალღაზე მოგიყვებით ერთ ანეკდოტს, ლიტერატურულ შედარებით მისაღებს ამდენად. ორი ბაყაყი ზის ჭაობში. პატარა ბაყაყი ეკითხება დედას: დედა, დედა, რატომ ზივარ ჩვენ ჭაობში? რატომ არ ვართ დიდი მდინარის ნაპირებზე? ის არაფერს არ არის. რატომ არ ცხოვრობთ ზღვას, ზღვის ნაპირზე ან რაღაცა? რატომ ცხოვრობთ ჭაობში? და ის ბოლოს პასუხობს: ეს ჩვენი სამშობლოა, შვილო. არა, ბუნებრივი, ეხლა დიდი ლიასაცა აქ გახსოვთ ალბათ კაცი ადამიანი რო დაწერა, როდესაც იქ აქ მერე რომ ბაყაყის დიალოგი აქვს, რომ ამომიყვანეო აქ ჭაობიდანო და ესე გამომაჭენია ამ ხალხში, რა რატო
ce mi-a irebi beuriari în rășcoa, mi-mi tot mă rost, ăla și îngau zdă, ăla și îngau hoar ideo. Ese, ti, isa-mi zgamu, că nebul zustat, Ho, ara, radkma unda, me fikrop rom am dros, soret am sakithebis gamo, eklesiashi unda mokmedebdes, auciot mokmedebdes, sasuriro, teokulturuli, ragatsa, sametsniero, centri, gnebavt. Da, mkhilebats unda miqebuli iknas, imiton tavdablurat da martebuli mkhileba unda miqebuli iknas da gatvalisinebuli. Amis gulistvis ar unda Gangul tău eclesi din acolo, dar unul dau cu criminal, de unul are rogul gang, cabe de mandă, aseșem de grom, am chila este igi ragat să-și. Es, chile ba, es, ce ule vreau să-i sari racuia. Ise ti ragat să eclesi, sau ți le vei lea, tu don Pavle moți cu liam vos. Cu eșio, handa, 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 chile ba, sa-i ciro, ceșmarite ba, dat gindesu. Es, gahit, chile ba, as nișnam, sa-i, storete, ceșmarite biscuit, brzola, oul tu si hoși, gini, da, un aihos. Da, es tu, mospet, ce n-a dat, criminalul de una da uți câte set haos de ari ca ce nu gavat mașii agari tocat im regime pșoris tocat romelis da da im coi clara bucur am pșir om levit să se scrie în acest loc și în acest moment avem de gândit vii vii aco ce ne segi imi spus de loc tic is ardau cargo tocoi is privilegie romelit să gok dar imi spus rom halchis sulieri aș de le bivu cota sulieri culturis aș generatori bivu cota am spus chiar cu copilul tău nu e copilul ce ne Confortism Că când aromul cuarsi se ardăce damas, da armisem da miaras garșem o ceasă prebunters. Mă gândeam, cât zăcarul rar, sîțit, mamă o atândil. Roța, ca televizor și arigă dat sema, să patriar cum moiți ua metzniarebi. De ce nu urept televizia și? Vinari an es metzniarebi, es metzniarebi ari an sore disini romlabi ceaset signeb zguicare. Ești sem săpțiotac avșiri gzel deba, ciuentă metzniarebaș. Zaliam tuchar, amas romam, zaliam tuchar, da, beune საბჭოთაკ ავშირს უტევ ჩაბუდებულს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში ეს უნდა დამთავრდეს სამეცნიერო აკადემია ანალოგიურად ჩვენი ეკლესია უნდა ეროვნულ საფუძველზე და ინტერესებზე სავსებით ჭეშმარიტი არის თქვენი ბრძანება იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთი გადმონაშთია ერთ საქმეს ემსახურება და სამწუხაროდ ჩვენ და დღემდე აგრძელებს აი ეს ორივე უჯრედი აქტიურ Imperiul, imdroindel, imperiul zemokmedebas, orkopit zemokmedebas, erze. Da, da, ufis, zisken, mi-a canep, am tot, cumen vermih, tu trozerom, mati modernizacija, ca ui ketebia, sruli demontaji una muhtes, esari rusul, imperiul, interese, ce am ocale bebuli, medicine, rebrata, academia asta, sakatolus, samociculul, devanele, eclesiaț. Egreia. Egria, realurat egria, da. Ce-i tu gândi, eronul lui Sahem se poa vașenut. E ca mie, ești gama slumă momentul în acea prezidentis, urietas hrațlis, sa parlamentul angajise, man, axena, albi marți mai de blum. E, și va se va storia, mă gram, nu cum e de ba. E, va, nu, ce-a dis prezidentul, da, ipiceps, David Ahmoșenveli, sa plaze, gama dis dambus, ce mi ideale, David Ahmoșenveli, mă gram, am și-mi trăvași, ce-mi credat, aset, vitareba se eclesiași. Ratul ar vigept, da ușat, im zumem să se scuia, rui sub misis creba. Anu, ratul ar gândea, cartel mai erma, moi povos agretve, materialul, sahem ce pe ebru, da mă uchi de bloba, stanetat, sulieri, sahem ce pe ebru, da mă uchi de bloba. Ai ratul ar gândea. Ho, roța, Eduard Ševarnadzem, tau izdroze, prezident ob izdroz, accenti gaketa, magistralul, ce în geopoliticul, gomare obaz de magistralebze, amit, pact obriuat, man, operativul, am o țana garați cu tai, im dres, im moment și dăm, localul moment și ragața, tavdați uizda, ragața, ce în funcții zgaceni, storem. Radkma unda, gdzelvadian, situația și în holod, gansa cu trebuli, sulier, culturul, zirebi, șeizleba, ihos, საფუძველი იმისა, იმ სულიერი მისიისა, რომელიც შეიძლება ერს კონდეს. Თორემ, ეხლა იმ უკაცრავად და იმ ტრუბას ქართველი დაიცავს, აქ თუ ჩინელი, არავითარი განსხვავება არ არის.
ხო ამდენად მაგრამ რაც თქვენ ბრძანეთ საფსებით სწორია ამ პრეზიდენტის მოქმედებაში დღევანდელი პრეზიდენტის მაგრამ ის ძეგლი ბოთლის ძეგლი მე დაგიდგით იქ თუ ისი ეხლა ეგ რა თქმა უნდა მაჩვენებელია უკვე ჩვენი მდგომარეობისა იქ ადგილობრივი ხელისუფლების ინტელექტის მაჩვენებელია და აგრეთვე იმ ეკლესიისა რომელიც დღეს ჩვენთან არის ეს ბოთლი იმიტომ რომ როცა ესეთი მდიდარი თეოკულტურული ზონა გაგდა იქ შენ ვერ მოგიხერხებია ეს თეოკულტურული ზონა ისე დაანახო პირველად რაიონში შევსულეს და ბოთლი თანახებ უკვე მეტყველებს იმაზე რა დონეა ჩვენს სულიერ განათლებაში ეკლესიის თვალსაზრისით გულისხმობ პირველად ამიტომ მე ავიმაღლეთ ჩემბრელთან პირველად ხმა და მინდა ეხლა 100 მეტრმა კაცმა მოაწერა ხელი კიდე ბევრი მოაწერენ და მთელი რაჭის სოფლები ჩამოვიარეს სვანებიც არიან ლეჩხუმლებიც უყოლა სხვებიც აწერენ ხეს რომ ჩვენ არ გვინდა იქ იდგეს ბოთლის ძეგლი იქ უნდა იდგეს ფუსტელი რაინდი რომელიც განასახიერებს აი ამ სიმბოლიკას აი ამ სამი კუთხისას ხო აი ღვინის ბოთლი დავდგით ეს ეგ ვთქვათ სვანის იმ სულისკვეთებას გამოხატავს ეს არის ამოხატავს არც ეს საერთო სულისკვეთების გამომხატველი უნდა იყოს იქ იმიტომ ეს რეგიონის ცენტრია და ზუსტად ეს შესაბამება რომ იქ დაიდგმება ვთქვათ ჩვენერი მშვენება არის რა თბილისში ეს თბილისის სიმბოლო ქართველი ქალი რომელიც დგას ხმლითა და ფიალით არა აი ამ მხარის სიმბოლიკა სწორედ ეს არის ცალხელში ხმალი უჭირავს მეორეში უჭირავს ჯვარი რომლის მართლაც საუკუნეების და ათასწლეულების განმავლობაში რომლის ცვლებს და ჩვენ უნდა გვაგვიზდება გადამნახველები იყვნენ мама ავთანდილ ჩვენ უნდა გვაგვიზდება რომ დიდებული ძეგლი ამირანისა რომელიც კახეთის შესასვლელთან აქ იდგა ცალხელში ხმალი ისი ეჭირა რა ქვია ხანჯალი და მეორეში ჩირაღდანი ისე დიდებული იყო ონიანი იყო ავტორი და მოხსნეს და მე მგონი არც ვიცი ეხლა საერთოდ არსებობს თუ არა ის გადაადნობდნენ ალბათ რაღაცა და მე ვიდა თქვა რომ მე ვიცი რომ ქიზიხში იდგა ეგადა ქიზიხს ეკუთვნის იმიტომ ამოვალი მზის მხარე ეხლა მაგასაც უნდა შევეხოთ იმიტომ რომ ეს თეო კულტურა ეს თვითონ ძველი აღთმის რჯულის კანონით სწორედ ეგეთი წესი იყო რომ ქვეყნის აღმოსავლეთი პროვინცია ცხადდებოდა სატაძრო ოლქა და ასეთი იყო თაკვერი დასავლეთ საქართველოში ანუ კოლხეთში და აღმოსავლეთ საქართველოში ზემო იბერიაში ასეთი იყო მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენმა რადიოსმენელმა და ჩვენმა ტელემაყურებელმა პირველად გაგიცნოთ თქვენ და დიდი სიამოვნება მიიღო დღეს თქვენთი საუბრით მე ვიცი რომ ჩვენ სულ 3-4 წუთი დაგვრჩა და ამიტომ რადგან დასასრულისკენ მივდივართ თქვენ 3 წუთი გაქვთ мама ავთანდილ მე მინდა პირველი შეგთხოვოთ აქვე რადიოსმენელთა და საერთოდ ჩვენი მსმენელების სახელით რომ თქვენ როცა ჩამობრძანდებით ისევ მობრძანდეთ ჩვენთან და ჩვენ გადაცემები ვაწარმოოთ იმიტომ რომ ეს ჭირდება ქვეყანას. ახლა თქვენ გაქვთ 3 წუთი და თქვენ კი ბატონო, მე სიამოვნებით ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ აი ამ მოწვევისათვის, იმიტომ რომ მე ვგრძნობ, რომ დღეს ფაქტიურად ქართველ ხალხს ჭირდება სულიერი საზრდო. სულიერი საზრდო, რომ ქართულმა კაცმა უნდა იცოდეს, რომ ქართულად ბიბლიას ქვია, ბერძნული სახელი არის ბიბლია და მას ქვია ეფუტი. რატო არ უნდა იცოდეს? რატომ არ უნდა იცოდეს, რომ წმინდანენ რატოა ბოდბეში? აი წეღან ვახსენე, რომ ძელჯულის კანონით ანუ ეზიეკელი პირდაპირ ამბობს, რომ როდესაც თქვენ მოგცემთ ქვეყანასო, ჩემთვისაც შეარჩიეთ მამულიო და ყოველთვის ცდილობდეთ ეს მამული აღმოსავლეთ ნაწილში შეერჩიათ, როგორც სახლში ვაკეთებთ სამლოცველო კუთხეს აღმოსავლეთ, რომ ის მერე შუაზე ზუსტად გვაყოფთო და ზუსტად ჩემი სახელობის მამულს გააკეთებ, ტაძარს გააკეთებთო. ეს ძველი აქ თქვენთან მოდის და აი ამან მომცა მე საშუალება, რომ ეპოვა სწორედ კოლხეთის უძველესი მზის ტაძარი და ახალ ვიცით კოლხური მთავარი მზის ტაძარი, ჩვენ შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ სადიდო ის ოქროს საწმისი ფაქტიურად, იმიტომ მთავარ ტაძარში იდო და ეს ცნობილია და ეს ყველანაირად ტოპონიმიკურადაც დასტურდება. ახლა ბევრს ნუ ილაპარაკებთ ამ სადიდო, თორემ ახლა წავლენ და აღარ დაგვიდეთ სოფელი. კონკრეტულად ხო არ არის, ეს ადვილი არ არის. ერთიც ფარველობს იმ ადგილს. დიდი მადლობას მოგახსენებთ თქვენ პირადად და საერთოდ სტუდიას ყველას და ყველა იმ სმენელს, ვინც აი ყურადღებით მისმენდა და გაიზიარა ჩვენი მოსაზრებები და გაუჩნდა კითხვები ალბათ ბევრ ადამიანებს, ეს კარგიც არის. ამ ყველა ადამიანშია იმის პოტენციალი, რომ მან თავისი სულიერი კულტურული წარსული რაღაც შესაძლებლობებით გამოამზეუროს და
მოიტანოს ხოლმე საზოგადოების წინაშე. ამითი ერთმანეთს გავუმდიდრებთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენებთ. მოგახსენოთ მობრძანებისთვის ჩვენი მსმენელების სახელით. მინდა ვთქვა, რომ თუ ჩვენი პოზიციები ოდნავ მიუღებელი იყო ზოგიერთისთვის, ამისთვის ბოდიში მოუხადო, მაგრამ ალბათ დადგა მართლაც სიმართლის და ჭეშმარიტების დრო, მხილების დრო და გარდა ამისა სწორი ეროვნული პოზიციები, ჩვენი ეროვნული ძირების დაცვით, ჩვენ შევძლებთ ხვალინდელი საქართველო აღშენოთ, თორემ დღეს რაც გვაქვს, ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ. მადლობთ ყურადღებისათვის, დიდი მადლობა.